საკრებულოს წევრების დათოს თამადობით, ზოგადად მთელ ქვეყნის მასშტაბით რაც გვეყოლება, საკრებულოში ადამიანის არჩევას ექნება ერთი მნიშვნელოვანი თქვენთვის სარგებელი, რომ ყველა ჩვენ ამომრჩეველს თავისიანი ადამიანი ეყოლება საკრებულოში. არა ზოგადად რაღაც პარტიას მისცა ხმა და რაღაც პარტია მე რაღაცას აკეთებს. არამედ აი კონკრეტულად დათო, გიორგი, ეკა, ნუგზარი თუ ასე შემდეგ, ვინც იქნება. მთავარი ამოცანა ის არის, რომ თქვენ გყავთ ადამიანი, რომელიც რამე რო დაგჭირდებათ, ვთქვათ, ქალაქში, დაურეკავთ თქვენ საკრებულოს წევრს და საკრებულოს წევრი ბევრად უფრო ეფექტიანია ზოგადად ბიუროკრატიასთან თუნდაც ურთიერთობაში, ვიდრე რიგითი მოქალაქე. და აი გირჩელებს ექნებათ ეს პრივილეგია. მეტი არც ერთ პარტიას არ აქვს. არ ქონდა, არ აქვს და არც ექნება, დარწმუნებული ვარ, რომ ვინც აირჩიეთ, მართლა თქვენი ტიპი იქნება, რომელსაც, რა ვიცი, შეიძლება ყველაფერი ვერ მოაგვარო, რა ვიცი, მილიონი ვერ უშოვო და რაღაცა შენ, მაგრამ თუ საკრებულოს წევრს შეუძლია დაეხმაროს, დაეხმაროს. ეს ერთი ნაწილი, რომელიც საერთოა ყველა საკრებულოსთვის.